ჩვენ ერთი რამეს უნდა გვახსოვდეს, ხო? ნახეთ, ახლა ომა გამოაცოცხლა ისეთი დებატები ორდით თეორია შორის, არა, საერთაშორისო ურთიერთობებში, პოლიტიკურ რეალისტსა და ლიბერალის შორის. რადიკალური პოზიციებიდან არ უნდა გამოვიდეთ. საერთაშორისო პოლიტიკაში ორივე სკოლას აქვს ადგილი და ნატოც ამის ასე ვთქვათ კომბინირებული ვარიანტია. ჩვენც ასე უნდა ვიხმზვანოთ. არა, სხვანაირად არ ხდება, არ მუშაობს სხვანაირად საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემა. ნატო ლიბერალური თეორიის განსხეულებაც არის და პოლიტიკური რეალიზმისაც, რა, ორივეა. ტრუმანი ერთითაც მოქმედებდა და მეორეთიც, ხო? ანუ არ არის რომ ერთი თეორიის გამარჯვება, ხოლო ნამდვილად არ არის ასე. ნახეთ, საერთაშორისო პოლიტიკა არის სულ ვაჭრო. საერთაშორისო ალიანსებშიც იქნება სულ ვაჭრო. ფინეთი და შვედეთი ძალიან დიდი საერთაშორისო ლობისტები არიან თურქეთის. მაგალითად, ევროპის კავშირში ისინი არიან თურქეთის ლობისტები. მაგალითად, კვიპროსის საკითხთან მიმართებაში შვედეთი და ფინეთი ხშირად ლობირებს ხოლმე თურქულ პოზიციებს, ხო? აი მოულოდნელად თურქეთმა განაცხადა ის, რაც განაცხადა. არანაირად თურქეთი მათი გაწევრიანების წინააღმდეგი არ არის. აბა როგორ გავიგოთ ეს? ამ გაწევრიანებას ის იყენებს თავისი ინტერესების გასაკმაყოფილებლად. ნატოს წევრი ქვეყნები არიან, რომლებსაც სანქციები აქვს თურქეთზე. ხო, ამ ეს სამასების ყიდვა, ამერიკის ამერიკელი პასტორის თემა 2016 წლიდან ამერიკელებთან დაიძაბა ურთიერთობები, F-16-ის პროგრამიდან ამოაგდეს. ძალიან ბევრი თეტულა გიულენ, ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც თურქეთს აქვს. აღმოსავლეთ აუზი, ხმელთაშუა ზღვის, ანუ ბერძნულ თურქული ზეგი დაპირისპირება, ხო არის უამრავი საკითხია, რომელიც თურქეთს აინტერესებს, ხო? მათ შორის მაგალითად მის სამეზობლოში რა ხდება? მის სამეზობლოში დასავლეთს ფართო დაღებულ დასავლეთს ხონდა რამდენიმე ომ ერაყში მაგალითად, სირია მაგალითად, ლიბია მაგალითად, ისრაელი-პალესტინის კონფლიქტი. ეს ყველა კონფლიქტი არის ოსმალეთის იმპერიის ყოფილ ტერიტორიაზე. თურქეთს უნდა არ უნდა, ამას ჩართულია. მის სამეზობლოში ხდება. არ საქართველოს მოეწონებოდა, რომ მის სამეზობლოში მისმა პარტნიორებმა ომი აწარმოონ ისე, რომ თურქეთის ინტერესები არ იყოს გათვალისწინებული. უნდა თურქეთის ეს კი არ არის action, ეს არის რეაქცია. თურქეთს ეს ხმედება კი არა. ეს არის თურქების პასუხი სხვის ხმედებებზე. ეს გასათვალისწინებელია. სად არის 3 მილიონი სირიელი დევნილი? თურქეთის ტერიტორიაზე. კი, ევროპაშიც არის, მაგრამ თურქეთიდან გადიან, ხო? ევროპასთან მერე თურქეთმა დადო შეთანხმება, რჩებიან თქვენთან. 3 მილიონი დევნილი არ არის პატარა ამბავი, ხო? მეტია დღეს ვიდრე 3 მილიონი თურქეთის ტერიტორიაზე. ნახეთ, მის რეგიონში იწყება ომები, ამ ომების გადახდა უწევს თურქეთს. ქურთების თემა. ხო, ესე იგი თურქეთს აწუხებს ძალიან ბევრი საკითხი. ფინეთის და შვედეთის გაფართოებაში, ხაი ის მოლაპარაკების მაგიდასთან მოიტანს ყველა ამ საკითხს. ბოლო შედგება შეთანხმება, რაღაც ნაწილს დაუკმაყოფილებენ, რაღაც ნაწილს ხადია ვერ დაუკმაყოფილებენ. ანუ რაღაცა კონსენსუსი შედგება. თურქეთს წინააღმდეგობა შვედეთთან და ფინეთთან კი არა აქვს. თურქეთს მაგალითად კანადამ შეუწყვიტა მოტორების მიწოდება ბაირაქტარისთვის. იცით ეს ამბავი? და უკრაინა აწყვიტა ბაირაქტარებში, ხო? აი ონესლების სინარი მომხდა. აი თუ პარტნიორები ვარ, თურქეთის ტერიტორიული საზღვრები დაარღვია რუსულმა თვითმფრინავმა. თურქებმა ჩამოაგდეს რამდენიმე წლის წინ. დახსოვთ? თურქეთი ამბობს, კაცო, მოიცა, ნატოს მეხუთე მუხლი ჩემთან მიმართებაში სად არის? რუსებმა რომ ჩემთან შემოიფრინეს, თქვენ სათხართ. სად არის გერმანია, რომელიც გასყიდულობს? გერმანია რომელიც ხო თავარი მოკავშირეა იქ თურქების, მაგათ პრაქტიკულად აქვს მოკავშირეობა, ხო? ნახეთ,
ბევრი თემა აქვს თურქეთს. ცხადი ამას არ იტყვის ას. მან თქვა რომ ფინეთი და შვედეთი ეხმარებიან ტერორისტებს. გულისხმობდა ქურთებს და ხო ვიცით რომ ქურთების თემა არსებობს ხო ბევრი დევნილია ქურთი შვედეთში ხო ახლა პირდაპირ ესე იგი ისრები ისე მიმართა რომ თვითონ ნაკლებად დაზიანებული იყო მაგრამ საკითხები სინამდვილეში შვედებთან და ფინელებთან კი არა აქვს საკითხების უმრავლესობა აქვს ნატოს წევრ სახელმწიფოებთან პირველში ამერიკის შეერთებულ შტატებთან და მეორე ასე დიდ ევროპულ სახელმწიფოებთან ცხადია კონსენსუსი იქნება და ცხადია ფინეთი და შვედეთი იქნება ნატოში. ეს ამნიშვნელოვანია.